ეთერში ახალი 9-ზე დორში უცნობმა პირებმა ჟურნალისტია თინიტაშვილის ავტომანთან ასესროლეს გუშინ საღამოს იგი სოფელ ახრისიდან დორში ორ მეგობარ გოგონასთან ერთად ბრუნდებოდა როდესაც მის ავტომანთანას რამდენიმე დღეა მოხდა ჩამსროული ავტომანთანის უკანა შუშები თავადია თინიტაშვილი და მისი თანხლები პირები არ დაშავებულან ياتيني كاشوليس مانكاناس رامدني متويا غاميسات ساد سوبل خلتو بانتانيس رولس سرولي شدقات أبطو مانكاني شوشة بيشايم سوا تاوا تيني كاشولي داميسي تامخلا بيبيرا بيكي عردا شابه بولان شام سوكانات موديو دار عغاتا ماشوط كانو مزرعو باي خواش كارا رادا ميري اي ماشوط كامانز غاوة چيرا خودا راوي تاوي دا ميري را غاد موسولي بيقنن دا ايكنا بيمات ماني داين آخيس رامي მარცხენა მხრიდან იყო სროლები. ვიცოდი რომ იყვნენ წამოსულები სოფლის ისტორიაზე გადასაღებად და რომ ვერ გავიგე რა მოხდა და რა მოხდა მეთქი მე რომ გადმოურეკე მითხრეს რომ ნასროლი მანქანას ეს როლის ცეცხლსასროლი იარა. ტელეკომპანია მაესტროს დირექტორი მომხდარ სამსახურეობრივ საქმიანობას არ უკავშირებს. ჟურნალისტი შორენა შავერდაშვილი კი ამბობს რომ ბოლო დროს ჟურნალისტებს ეძალადობის ფაქტები გახშირდა. ჟურნალისტებს ძალიან გახშირდა ზეწოლის ფაქტები და ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ხელისუფლებას ექნება ადეკვატური რეაქცია ყველა ამ ფაქტთან დაკავშირებით. არ მაქვს საფუძველი რომ ვივარაუდო რომ ეს რამე სამსახურეობრივ სიტუაციას ეხება. ზოგადად თვითონ ფაქტია ცუდი რომ ცეცხლს გიხსნიან და გესვრიან. მომხდართან დაკავშირებით სისხლის სამართლის საქმე უკვე აღძრულია და დანაშაულის დეტალებს გამოძიება დაადგენს. დაწყებულია გამოძიება და ადგილზე იყო მის სამართალდამცავები მისული პოლიცია კრიმინალისტიკური სამმართველოს თანამშრომლები და დაიწყო მოკვლევა. ჯერჯერობით ვერაფერს ვერ გეტყვით, სანამ ზუსტად ექსპერტიზის პასუხი არ დაიდება. იათინიკაშვილს რამდენიმე თვის წინ სასამართლო მქონება დაუყადაღა. მიზეზი შიდა ქართლის რამდენიმე მკვიდრის მიერ ჟურნალისტისა და მისი ყოფილი მეუღლის, ირაკლი მჭედლიძის თანხების მითვისებაში დადანაშაულება გახდა. თინიკაშვილის განცხადებით საქმეში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლები არიან ჩართულები. ამ პოლიციელთა გვარები ჟურნალისტმა რამდენიმე დღის წინ ფეისბუქის საკუთარ გვერდზე გამოაქვეყნა.